ჩვენ არ მივეცით ძილის საშუალება მიხეილ სააკაშვილს. თქვენ იცით რომ წუხელი იგი გამოიქცა ანაკლიიდან, ჩვენ ვაწარმოებდით ანაკლიიდან რეზიდენციამდე დევნას შეგვასწრო. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რეზიდენციაში და ამდილით გაიქცა რეზიდენციიდან ჩვენ სოფელ ხეთამდე ვაწარმოებდით დევნას მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ და მისმა დაცვამ შექმნა ავარიული სიტუაცია ამ მოვლენებში ჩაერთო პატრული, რომ არ მომხდარიყო უბედური შემთხვევა, პატრულმა გადაკეტა გზა და ჩვენ იძულებული შევიქმენით, გავჩერებულიყავი და დავმორჩილებოდით პატრულს, რადგან თვითონ მიხეილ სააკაშვილის დაცვა ქმნიდა ავარიულ სიტუაციას. მე კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, მე ჩემს მეგობრებთან ერთად ყოველ მოსვლას მიხეილ სააკაშვილისა სამეგრელოში შევხვდები პროტესტით.